ყირიმ-კონგოს ჰემორაგიული ცხერება ასპინძის შემდეგ ახალციხის სოფლებში დადასტურდა. მწვავე ვირუსული ინფექცია იმპირებს უვლინდებათ, რომლებსაც პირუტყვთან აქვთ შეხება. ბოლო ორ კვირაში დადასტურებული მძიმე და საშუალო შემთხვევებიდან მკურნალობა ყველა სჭირდება. ინფიცირებულები თბილისში, ინფექციურ საავადმყოფოსა და ბოჭორიშვილის კლინიკაში არიან გადაყვანილი. პაციენტები სოფლებში პირუტყვს სპეციალური წესით ამუშავებენ. შარშან ვირუსით ორი პირი, მათ შორის ბავშვი გარდაიცვალა. კუნთების ტკივილი, თავბრუსხვევა და მაღალი ტემპერატურა. ამ სიმპტომებით გამოუვლინდა 55 წლამდე ქალს ყირიმ-კონგოს ჰემორაგიული ცხელება. ის კატასტროფის ჯგუფმა ახალციხიდან თბილისში გადმოიყვანა. პაციენტი ინფექციური საავადმყოფოს რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული. ვირუსული ინფექცია ახალციხის 4 სოფელშია გამოვლენილი, ყველაზე ბოლო სოფელ კლდეში დადასტურდა. ადგილობრივების თქმით, ეს პირველი ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევაა. არც ჭამდა, დავარდა, ვერც ვაყენენ დიდ ფეხზე, სიცხეც ჰქონდა, რა ვიცი, ყველანაირი ნევსები თვითონ ექიმიც მოვიდა, მაგრამ ვერ გადავარჩინეთ. ქალბატონი გახდა ცუდად, მერე უკვე საყოველთაო ის გააკეთეს, რა ქვია, მთელ სოფელში საქონლის დამუშავების ის იყო და პროგრამა და ჩამოიარეს გუშინ და დღეს და დაამუშავეს აბსოლუტურად ყველა საქონელი. ნამდვილად არ გამიგია. პირველი შემთხვევა იყო ეს. თუმცა ტკიპურა სული იყო. Ну, ტკიპურა ეს ყოველთვის არსებობს და არის რა სოფელია და სადაც საქონელი ყოველთვის არის. Ара, არ ყოფილა სხვა დროს. დღეს დადიოდნენ და ამუშავეს თელი მოსახლეობის საქონელი. საშიშია? კი, საშიში. როგეკიმნოს და იმას მე შეიძლება ცუდად გახდე და გული წაგიჟე. სოფელ კლდეში ყირიმ-კონგოს დაფიქსირებისთანავე სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებმა მსხვილფეხარქოსანი პირუტყვის დამუშავება დაიწყეს. ორ დღეში 200-ზე მეტ სულ პირუტყვს ჩაუტარდა შესაბამისი მკურნალობა. სპეციალური ხსნარი, რომლითაც ცხოველს ამუშავებენ, მას მწერისგან ერთი თვე იცავს. მივიღეთ შეტყობინება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრიდან, რომ ქალაქი დაავადებულია ყირიმ-კონგოს ჰემორაგიული ცხელებით და როგორც წესი ამ დასახლებულ პუნქტში ჩვენ ვატარებთ მსხვილფეხა პირუტყვის ინსექტოაკარიციდებით დამუშავებას. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემებით ბოლო ორ კვირაში სამცხე-ჯავახეთში ყირიმ-კონგოს 9 შემთხვევაა გამოვლენილი. ვირუსული ინფექცია წელს ახალციხესა და ასპინძაში ფიქსირდება. ვირუსი ადამიანის ორგანიზმში ტკიპის ნაკბენიდან ხვდება. ჩვენი რეგიონი ითვლება კერად. წელს ძალიან მომატებულია. შარშან სულ 13 შემთხვევა ჰქონდა მთელი წლის განმავლობაში და ახლა უკვე 9 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს. და ამიტომ თუ მოსახლეობა ყურადღებით იქნება გაითვალისწინებენ ჩვენ რჩევებს და ისე მოიქცევიან როგორ ჩვენ ურჩევთ საქონელი დამუშავდება ინსპექტიციდებით და თვითონ ჩაითვალენ ტასაცმელს ისეც ღია ფერისას რომ დაინახონ ტკიპი რომ ადვილად არის ადვილად ხილვადი იყოს დაავადების შემთხვევაში სასწრაფოდ უნდა მიმართონ ტემპერატურა როცა აქვთ 2-3 დღე და არ მიდიან ექიმთან უნდა მიმართონ სასწრაფოდ ექიმს სამცხე-ჯავახეთი ყირიმ-კონგოს კერად ითვლება. აქ დაავადება ყოველ წელს გაზაფხულიდან შემოდგომამდე ფიქსირდება. ვირუსი გამოირჩევა რთული მიმდინარეობით და ლეტალობის მაღალი მაჩვენებლით. სიკვდილიანობა 40%-ს აღწევს. გასულ წელს რეგიონში ვირუსით 2 ადამიანი გარდაიცვალა, მათგან ერთი ბავშვი.